მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კავშირის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე მისი წამყვანი თემა ინა სარძე ვარ. COVID ინფიცირების მაჩვენებელი საგანგაშო ნიშნულზეა. ყოველდღურად 2000-ზე მეტი ინფიცირების შემთხვევა ფიქსირდება. მთავრობა COVID რეგულაციების გაამკაცებას აანონსებს, როგორია სარესტორნო ბიზნესის მდგომარეობა და გაუძლებს თუ არა სფერო ახალ COVID რეგულაციებს. თემაზე სასაუბროდ გადაცემის სტუმარია რესტორნების ასოციაციის დამფუძნებელი შოთა ბურჯანაძე. მოგესალმებით ბატონო შოთა, მადლობა გადაცემაში. მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებელს, ბოდიში მანქანიდან გერთობით, მაგრამ სადღაც თქვენს კითხვებს უპასუხო. მადლობა. COVID რეგულაციებმა ბატონო შოთა ბიზნესის ბევრ სფეროზე ნეგატიური გავლენა მოახდინა, განსაკუთრებით დაზარალდნენ კვების სფეროში მომუშავე პირები. დაიკეტა ასობით რესტორანი. მაინტერესებს, როგორ აღიდგინა ძალები სარესტორნო ბიზნესმა, ზოგადად უახლოეს პერიოდში მოხსნილი რეგულაციების შემდეგ? უნდა ითქვას, რომ ზოგადად სარესტორნო ბიზნესი, ტურიზმის სფერო დაზარალდა, რა თქმა უნდა. ზარალი არის, შეიძლება ითქვას, აუნაზღაურებელი, იქედან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ადამიანმა დაკარგა სამსახური ამ სფერომ, დაკარგა ზოგადად ძალიან ბევრი პროფესიონალი, რომელიც სხვა სფეროში გადამარგდა ან უცხოდ შეწავიდა. ეს არის ყველაზე დიდი დანაკლისი. დაიხურა არამარტო ათობით, არამედ ასობით რესტორანი. დღესდღეობით ის, ვინც დარჩენილი არის, გარკვეულ წილად იქედან გამომდინარე მოთხოვნა დიდი არის, როგორც ტურისტების მხრიდან, ასევე ადგილობრივი ინფორმისიდან. აქედან გამომდინარე, დღესდღეობით სარესტორნო სფერო ნამდვილად დადებით ბალანსში ზის ის, ვინც გადარჩა. რა თქმა უნდა, ის, ვინც ვერ გადარჩა, სამწუხაროდ ეს რესტორნები ვეღარ გაიხსნებიან, მათ ადგილზე ან სასურსათო მაღაზია, ან აფთიაქი, ან სხვა დაწესებულება გაიხსნა. ასეთ ვითარებაში ვარ ამ სიტუაციაში. რეალურად დღეს გვაქვს ჩვენის რეალობა, რომ ათასობით ადამიანი არის სამსახურის გარეშე და ვინც გადარჩა, რეალურად მას აქვს შესაძლებლობა ფუნქციონირებას. ბატონო შოთა, საინტერესო როგორია მდგომარეობა რეგიონებში, თბილისში, ბათუმში და სხვა დიდ ქალაქებში, სადაც ასე ვთქვათ, ტურისტული ნაკადი ბევრად მეტია, სავარაუდოდ რესტორნის ბიზნესი, როგორც ახსენეთ, უკეთ გრძნობს თავს. როგორია რეგიონებში არსებული რესტორნების მდგომარეობა? დიახ, ამ შემთხვევაში კითხვა სწორად არის დასმული. გარის ვითარებას გარკვეულწილად სხვადასხვა სხვადასხვა რეგიონში, ეს დედაქალაქი იქნება თუ სხვადასხვა კურორტული ზონები. კურორტულ ზონებში ნამდვილად რეალურად ხალხი მოზღოვებული არის და ამ ვითარებაში სარესტორნო სფეროსაც გარკვეულწილად დადებითი ბალანსი აქვს. იქ სადაც ტურისტი არ ჩადის და გარკვეულწილად სარესტორნო ბიზნესი ძირითადად საბანკეტო მიმართულებით იყო დაკავებული ქორწილებზე, ივენთებზე და ასე შემდეგ, აქ გარკვეულწილად პრობლემები არის. იქედან გამომდინარე, თუ რეგულაციები იცვება და ის, რაც დღეს გვაქვს რეგულაციების დაცვის ვალდებულება, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვითარება უფრო რთულად არის. ბატონო შოთა, გასულ პერიოდში, როდესაც დაიწყო ქვეყანაში ვაქცინაცია, განსაკუთრებით ხაზი ესმოდა, რომ მნიშვნელოვანი იყო ტურიზმის სფეროში და მოღვაწე სხვადასხვა ბიზნესების თანამშრომლების ვაქცინაცია. მაინტერესებს, რამდენად დიდია დაინტერესება, რომ აიცნენ დასაქმებულები სარესტორნო სფეროში და მოღვაწე დასაქმებულებს კუთხოვ ამ კითხვაში? დიახ, გასაგებია თქვენი კითხვა. იცით რა, დღესდღეობით ქვეყანაში ჩვენ სარესტორნო სფეროში მოღვაწე ადამიანებს ვერ გამიჟინავთ ზოგადად საზოგადოებიდან. გულისხმობ იმას, რომ დამოკიდებულება ვაქცინაციასთან, როგორც აქ საზოგადოებას თითქმის იგივე აქვს სარესტორნო ბიზნესში მომუშავე დასაქმებულ ადამიანებს. რა თქმა უნდა, მოტივაცია გარკვეულწილად იყო, რომ პრიორიტეტული გახდა სფერო და ადამიანებს, რომელსაც სულ ჰქონდა აცრის შესაძლებლობა, ჰქონდა მარტივად აცრილიყო, მაგრამ აქ გარკვეული პრობლემები სწავაჭდით ვაქცინასთან დაკავშირებით. დღეს შემოვიდა, ჯერჯერობით რეგისტრაცია დაწყებული არ არის ფაიზერთან დაკავშირებით. იმას, ვისაც ფაიზერი უნდა აცრა, ამ შემთხვევაში პრობლემები შეექმნა. იმას, ვინც სინოფარმი და სინოვაკით შესაძლებლობა ჰქონდა, ის აიცრა. დღესდღეობით აცრის ტემპი არ არის ისეთ მაღალი სფეროში, როგორიც სასურველი იქნებოდა, მოსალოდნელი ნაკლებად სასურველი იქნებოდა,
მაგრამ იმედი არის საზოგადოება მივა იმ დასკვნამდე რომ არც არის ერთადერთი შესაძლებლობა თუ ჩვენ გვინდა დავამარცხოთ კოვიდ ვითარება. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ სულ დაძაბული რეალობაში ვითებით, ვითებით ისეთ რეალობაში სადაც კატათაგობასავით უნდა ვითამაშოთ, დაგვეკეტავენ ლოკდაუნს გამოცხადდება, შემდეგ ისევ გახსნა და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ანუ ამ ვითარებაში დღეს გადარჩენის ამ ვითარებიდან გამოს ვაქცინაციასთან ერთად დავიცვათ რეგულაციები, რომელიც დღესდღეობით არსებობს, ის ივენთები, ის გარკვეულწილად სხვადასხვა დაბადების დღეები, ქორწინებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, არ არის ნებადართული და ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა გააკეთდეს და პირბადე იქნება თუ ის დისტანცია და ასე შემდეგ, თუ ამ რეგულაციებს დავიცავთ, ჩვენ ნაკლები დანაკარგით გამოვალთ ამ სიტუაციიდან. ბატონო შოთა, საინტერესოა ის ფაქტი, რომ მიმდინარე დღეებში აქტიურად ჟღერდება COVID რეგულაციების გამკაცრების შესახებ რეკომენდაციები და თითქოს უკვე წინაპირობა არის იმისა, რომ უნაბრალოდ კაცს შეზღუდვებს. როგორ ფიქრობთ, რა გავლენას მოხდეს აღნიშნული კვების სფეროზე, როგორ გადარჩებიან თუ არა ბიზნესები, როგორია თქვენი ლოკდაუნის გამოცხადების არანაირი შანსი არ არსებობს. ახლა ეს წინაპირობები გვაქვს ნამდვილად, მაგრამ ჩვენ ახლა ამ ვითარებას უნდა მოუაროთ ისე, რომ თანაცხოვრება ვისწავლოთ და შესაძლებლობა მოგცეს, მივცეთ ჩვენს საკუთარ თავ საზოგადოებას, რომ თანაცხოვრებით გავიდეთ თქვენს COVID ვითარებასთან და არა ის, რომ ლოკდაუნი გამოცხადდეს. ლოკდაუნი არამარტო ჩვენი სფეროსთვის, ბიზნესისთვის იქნება რთული, არამედ ზოგადად ქვეყნისთვის ისピსში ადარჩენისთვის სწორი ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობა და აუცილებლობა, რაც როგორც აღნიშნე ვაქცინაციასთან მიმართებაში და რეგულაციები რომლებიც არსებობს იმის დაცულ. როგორ ფიქრობთ, აი ზოგადად იქონია თუ არა გავლენა პანდემიის პერიოდმა სარესტორნო მომსახურების ფასებზე? აი თურკი აი დაახლოებით რა არის მიზეზები, რამაც გამოიწვია ამ ფასების მატება და თუ იგი მოქმედა ამან მომხმარებლის რაოდენობის შემცირებას? ხო, ეს ფაქტორი არის, რომელიც დღესდღეობით თქვათ შეიძლება ითქვას, რომ არ არის აქტუალური ფასების და ვერ გაზრდის ისეთ ფასს, რომ მომხმარებელმა ვერ შეძლოს გადახდება შესაბამისად ფასების და მოხდა, მაგრამ ცირედით ისეთ, რომელიც გარკვეულწილად არ მოქმედებს მომხმარებლის ხასიათზე და ის, რომ მომხმარებელი დღეს აკლია რესტორანს, ეს არარელევანტური ესეთი შეფასება, იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნა ძალიან დიდი არის. იმდენად ბევრი რესტორანი არის დაკეტილი და ასე ვთქვათ, ბაზრიდან გასული ამ ვითარებაში გადანაწილდა ასე ვთქვათ სარესტორნო ბიზნესის ზემთიანად ადგილობრივი თუ ტურისტული მომხმარებელი. დღემდე არაერთი შეზღუდვა დაწეს და შემდეგ ისევ მოიხსნა, თუ მომართავ ზოგადად თავრობის წარმომადგენლებს თქვენთვის რეკომენდაციებზე, როგორნა მოერგოს თქვენი სექტორის შეზღუდვებს, ან პირიქით, როგორნა მოხდეს შეზღუდვების სარესტორნო ბიზნესზე მორგება? როგორ ხედავთ თქვენ? იცით რა არის სარესტორნო სფეროში და თქვენ როგორც აღნიშნეთ ურთულეს ვითარებაში იყო ის შეზღუდვები, რომელიც არსებობდა გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, უხეშად ატანადი იყო ბიზნესისთვის რეგულაციებს, ასაც გულისხმობ COVID ვითარებაში. ეს გარკვეულწილად COVID-ი, რადგანაც არის ფაქტორი და არსებობს და ამის ვარყოფ არ შეიძლება, გარკვეულწილად დადებითი ის იყო ამ სიტუაციაში რესტორნების კუთხით, რომ ადამიანი რეგულაციებს, როდესაც იცავდა სარესტორნო სფერო, ადამიანი უსაფრთხოდ გრძნობდა თავს და ამას დადებითად შეიძლება შევაფასოთ ეს ფაქტი. მიმდინარე წლის გადაფხოზე, როდესაც თქვათ, ეს ბევრი შეზღუდვა იყო დაწესებული და ფაქტობრივად ჩავარდა მუშაობა სარესტორნო ბიზნესის, თქვენ ხშირად საუბრობდით, რომ შესაძლებელი იყო, რომ დაუმორჩილებლობის აქტი განგეხორციელებინათ ერთგვარი. თუ კი მოხდა ის შემთხვევა, რომ მივახცეთ იმ ციფერ ხაზს, როდესაც ყველაფერი მაინც დაიხრა და მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინები ამ მხრივ არც ისე დიდია, როგორ მოიქცევით სარესტორნო ბიზნესზე? აი თუ გაქვთ რაიმე გეგმა, მაგალითად თუ მოხდება ამის გაპროტესტება რაიმე გზით? იცით რა, ჩვენ ვაპროტესტებით სიტუაციას, როდესაც არათანმიმდევრული იყო ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებები, მაშინ როდესაც არ უნდა ყოფილიყო დაკეტილი და ამ შემთხვევაში ქონდა რაღაც
10 თუ 15 წლის განმავლობაში და შეიძლება იმიტომაც ეს იყო თქვათ ასის ფარგლებში ამ ვითარებაში და თქვათ ამ ვითარებაში ლოკდაუნი იყო ყოველთ აუაზრებელი დღევანდელ ციფრთან მიმართებაში თუ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა ცით საერთოდ აღარ ჩნდება ხელისუფლების გადაწყვეტილების მიღება ლოკდაუნთან დაკავშირებით იქ და კონდერ თუ ციფრები მაღალი იქნება და რეალურად საზოგადოებაში იქნება ბევრი დაინფიცირებული და უბრალოდ გაუსაძლის იქნება სიტუაცია ავტომატური ლოკდაუნი გამოცხადება არავინ არსაც წამსვლელი არ არის გასართობად იქნება ეს სარესტორნო სფეროში თეატრში კინოში ასე შემდეგ ასე შემდეგ ანუ ავტომატურად დღეს თვით იზოლაციაში გადავა ხალხი მიუხედავად იმისა ხელისუფლება გამოაცხადებს თუ არ გამოაცხადებს ამიტომაც საჭირო არის ეს რომ არ მოხდეს რეალურად ჩვენ გადავიდეთ რა შეიძლება სწრაფად ვაქცინაციის პროცესში და ადამიანები რომლებიც დღესდღეობით სამწუხაროდ რეგულაციებს არ იცავენ ის რაც გვაქვს რეგულაცია არაკუთარია თარგა უფრებულა იმ ივენთებთან მიმართებაში და კონცენტრთან ფილოსოფიდან რაც დღესდღეობით სამწუხაროდ თარდება და ირღვევა კანონი ჩემი ბოლო საკითხი იქნება ბატონო შოთა იმის შესახებ რაც გასული დღეების განმავლობაში საკმაოდ აქტუალური საკითხი იყო როდესაც ვიწყვეტ ამ ისეთ რომ დაწესებულია გარკვეული ადამიანების მაქსიმალური ჯგუფი რაც შეიძლება გარკვეულ ივენციან რესტორანში იმყოფებოდეს და თქვენ ახსენეთ ახსენეთ რომ მიმდინარეობს რესტორნებზე ზეწოლა რომ მათ თქვა დაგეგმონ უფრო დიდი ზომის ღონისძიებები ვისი ეს ამას გულისხმობ რომ დღესდღეობით ვისი მოწოდებების საკითხია ეს იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს არის მოწოდება იქსა დიდი მოწოდება რომ მოხდეს რეგულაციების დარღვევა როდესაც ხოლმე საუბარია პირდაპირ მოწოდება არის პირდაპირ მოწოდება არის დღეს ასეთი ფაქტები სამწუხაროდ რომ დაახლოებით სფეროს 5-10%-ში სამწუხაროდ ირღვევა რეგულაციები რომლებიც შეეხება ივენთებს და 10-ზე მეტ ივენთის გადახდას ქორწილებს და ასე შემდეგ ასე ანუ მობილობა რომელიც არის არ არის ნებადართული ეს ირღვევა და ამ შემთხვევაში ამაში თანამონაწილე არის როგორც დამკვეთი შემსრულებელი ისე მიმსვლელი სტუმარი და აქ გვაქვს ჩვენ პრობლემა ხშირ შემთხვევაში ცნობად სახეებთან საზოგადოების ცნობად სახეები რომლებიც გარკვეულ წინათ მაპროვოცირებლები არიან და დაუჯელობის სინდრომი დღეს პროვოცირებას უკეთებს სხვადასხვა ადამიანებს იმ შემთხვევაში როდესაც სარესტორნო სფეროს წარმომადგენელ უარს ამბობს გარკვეულ წინათ ივენთის ქორწილის ჩატარებაზე ამ შემთხვევაში მე დამიკავშირდა რამოდენიმე ჩვენი კოლეგა და გარკვეულ წინათ ეგრეთ წოდებული ფრიშის გაკეთების ასე ვთქვათ ნებართვა თუ შესაძლებლობა იყო მიცემული სხვადასხვა სტრუქტურის წარმომადგენლებს. ბატონო შოთა, ხომ არ ფიქრობთ რომ გამოიმჯოს ვთქვათ დიდი ზომის ღონისძიებები ეს შემთხვევაში? ანუ იქ სადაც ხელისუფლების ფედან უნდა ხდებოდეს კანონის დაცვა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა პირიქით ხდება ხოლმე პროვოცირება კანონის დაუცველობაზე. ბატონო შოთა, ხომ არ ფიქრობთ რომ გამოიმჯოს ვთქვათ დიდი ზომის ღონისძიებების ჩატარება როგორ დახურულ სივრცეში და ღია სივრცეში თუ ამხრივით ვთქვათ რამდენიმე ასეული ან თუნდაც 1000 ადამიანის ერთად შეკრებას ღია სივრცეში ძალიან ბევრი ღონისძიება და სასიფერეა დღეს ესეთი მობილობა უბრალოდ წარმოუდგენელი და არ შეიძლება და ეს არ არის ნებადართული და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას რომ დღეს ამ პრობლემების ფეშ იქ სადაც სარესტორნო სფეროს შეუძლია იმუშაოს და სარესტორნო სფეროსთვის არ არის პრობლემა ამ რეგულაციებით მოქმედება, ამიტომაც აუცილებელი ამ რეგულაციების დაცვა, რომ საბოლოოდ შემდეგ შეიძლება ერთი თვე დღეს იმუშაოს, მაგრამ შემდეგ გარკვეული თვე 6 თვე, 7 თვე, შემდეგ უკვე სფერო ისე იყოს დახურული, ვეღარაზრდოს ვეღარ გაიცეს. ამიტომაც ამას ჭირდება ძალიან თანაზომიერად მიდგომა და გარკვეულწილად გონივრული შესაძლებლობების გამოვლენა. მადლობა. ჩვენი გადაცემა გასასრულს მიუახლოვდა საუბრობდით რეგულაციების გამკაცებაზე თუ გავლენა შეიძლება იქონიოს აღნიშნულმა საერთო ბიზნესის მდგომარეობაზე რომელიც ძალიან ბევრი ადამიანის ექსპერტიზა თვითონ რესტორატორების შეფასებით ძალიან ძიმედგომარეობაში ისედაც ამ თემაზე საუბრობ ჩვენთან იმყოფებოდა რესტორანების ასოციაციის დამფუძნებელი შოთა ბურჯანაძე მადლობა ბატონო შოთა გადაცემისთვის დაიხარეთ მასობა ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ რომ დაგეგმოთ მომდენო ვიდეოს ახალი თემით ნახვას